Կորի երդերթի այմը մունչիպալ դետեպշորի սադացու պասոք էբի սախեմցիպո պրոգրամա արմուշավց, էրդադերթի սասադի լոսադաց սոցիալուրադ դավուցել մոգալակ էպս գովելդգի ուրատցխելի կերծի թումաս պինձլ դեպիան, կորիս էպ արկիս խարդաճեր Գուլնարա Մերեբաշվիլի մոխուծ դեդաստան էրթատ գորշի Սուխիշվիլից կուչազ է ամպից ռուշից խորովս։ Ամորդիս է բուլսաց խորեբալ չիման մրավալից էլի գահատարադա ախլա դախմարևա սիտխոս։ Ամբոպսրոմ ավադա ադա միսի Արդա այուցիլեպելի է։ Իկ, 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 այուցիլեպելի է, չեմ թես թերզի այուցիլեպելի է, այսետի խողջ է ուլիտ է։ Իմիսատույս ռոմ ճանպտվելովիս պրոբլեմեմիս մքոնե կալմա սիսոցխը գայն խանգրզլիվոս, խովել դգիոր կոյբիս ռացիոնս դիդիխ ուրադղեբա ունդամի ակցիոս, թումցամ ծիրե շեմոսավոլևիս գամո իս ամաս վերախերխեպս, կ Մե խան վերուկի դոլով ռոցա ծամլեպիստույն պուլիմ չիրդեպա, ծամլեպիստույն սիմարդլի գիտխրա գադավ դեպխոմ է պուլսարով ես ծամլեպիստույն, էխլա գիտեմից էվս խուչ պարասկեպ սկիմի է, դա մագիստույն աղոցիլի Գորիս մունիցիպալիտեջի ուպասոս սասադիլոս արսեպովես նուշոլովազ է սավրովս օպոզիցիա, էրդիա նացիոնալուր մոտրովաշի գույտխրեսրոմ, կաչ իրվեբուլի մոգալակայեպիս կվեպիտ ուզունուլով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 
გასადილო რომ მოგიხსენებათ გაივლით კალაქში და ძალიან გაჭირვებული ფენაა ჩვენს მოსახლეობაში ხშირად დაინახავთ რომ ურნაში ქვეყნ ადამიანებს რომლებიც ლუკმაპურს ეძებენ ამიტომ საჭიროება აუცილებელია დღევანდელ მდგომარეობიდან გამომდინარე იმის ფონზე რომ პროდუქტები ყოველდღიურად ზვირდება და ხალხს არ აქვს შემოსავალი რომ ელემენტარული გამოიყვებოს თავი. გორის მერიაში გვეუბნებია რომ უფასო სასადილოს გახსნა, სადაც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი ადამიანების საკვებით უზრუნველყოფა მოხდება, არ იგეგმება. სოციალური სამსახურის უფროსი განმარტავს, რომ ეს საკითხი შესაძლოა მომავალი წლიდან განიხილოთ. დავით ჩიხრაძის თქმით, ისინი აღნიშნული კატეგორიის ოჯახებს სხვადასხვა პროგრამების საშუალებით ეხმარებიან. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის მხრიდან ამ პროგრამის განხორციელებას, ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტი ამ საკითხის განხილვას შეიძლება აპირებს, მაგრამ არ არის მაინც ადამიანს დღესდღეობით ეს თემა ისეთი რომ მიმდინარე წელს შეიძლება მოხდეს ამისი დეტალიზაცია და განხილვა და მომავალში ვნახოთ შეიძლება მოხდეს ამ თემის განხილვა და გათვალისწინება იმ განცხადებებისა, რომელიც შემოდის მუნიციპალიტეტში ამ უფოსასაზრულოსთან დაკავშირებით. ჩვენთან არის ესეთი კეთილდღეობის და განვითარების ცენტრი, აქ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ჩვენი მუნიციპალიტეტი უზრუნველყოფს 25 ბავშვზე შეშიმო პირზე კვებით დაფინანსებას. გორში ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი უფასო სასადილო გორის ეპარქიის მხარდაჭერითა და კეთილი ადამიანების შემოწირულობებით ფუნქციონირებს. ჭალის დასახლებაში არსებულ დაწესებულებას 300-მდე ბენეფიციარი ჰყავს და მათ უკვე 15 წელია ემსახურებიან. ამ ადგილას უფასო სადილის წასაღებად უკიდურესად გაჭირვებული ოჯახები, მოხუცები და შრომის უუნარო ადამიანები დღეში ერთხელ დილის 11 საათზე მიდიან. ერთი ადამიანი სულუფა ნახევარ პურს სუპს, ფაფას, კბილეონს და ხშირად ხორცსაც შეადგენს. ბენეფიციარებს უფრო მეტი უნდათ, თუმცა ისინი ამითაც კმაყოფილები არიან. ერთხელა დღეში. დღეში ერთხელა მეტი არა. მე რა შედის ხოლმე მაინც. ახლა სუფი არის, გრეჩი ხა, აი ესე რა და კორჟიკები, პეჩენია, კანფეტი, მეტი რა ვიცი, მეტი. როგორ ფიქრობ, საკმარისია ეს ესე? საკმარისი არ არის, ერთი პური არის. ის ერთი პური ორი სული როა ჭრიან და ეყოფა. მე ამ ხელა ქალი ვარ გენაცვალე, მაგრამ ერთი პურია ხუთ პურს ევჭამ რომ მუშაობ.
მე ერთ რამეს გეტყვით, რაც აქვს იმას გვაძლევ. საკმარისია ეს ერთი პრობლემა. ხო, რა ვიცი. ზოგს ყოფნის, ზოგს არ ყოფნის. გორში არსებული უფასო სასადილოდან მიღებული საკვები, რომ გაჭირვებული ოჯახებისთვის საკმარისი არ არის, ამას დაწესებულებაშიც ამბობენ. ნინო მელაძის თქმით, სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მცხოვრები ადამიანების დახმარება გორის ეპარქიის კეთილინებაა და ცდილობენ, რომ მათმა ბენეფიციარებმა ცხელი საკვები დღეში ერთხელ მაინც მიირთვან. ეპარქიაში ციცია, რომ ერთი ნახევარებული საკმარისი არ არის, მაგრამ ეს ხო არ არის, იმიტომ რომ ერთი საკმარი, აი დღეში ერთხელ მაინც ადამიანს ქონდეს ცხელი სადილი და პური. ეს იმიტომ არის. თორე ყველამ ვიცით, რომ ნახევარიპური ადამიანს თითქმის დღე არ ეყოფა. უფასო სასადილო, რომელიც გორის ეპარქიისა და ქველმოქმედი ადამიანების შემოწირულობებით ფუნქციონირებს, დღეს ერთადერთი შესაძლებლობაა, საიდანაც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი ადამიანები იკვებებიან. დაწესებულების ბენეფიციარები ამბობენ, რომ მათზე ზრუნვა ადგილობრივმა ხელისუფლებამაც უნდა დაიწყოს და მსგავსი ობიექტები გახსნათ, რადგან დღეში ერთხელ სახლში მიტანილი საკვები საკმარისი არ არის.